დღეს 3 მარტია, დედის დღე, ყველა დედას ვულოცავ ამ დღეს ბედნიერ დედობას გისურვებ. თქვენ უყურებთ თავისუფალ სივრცეს, მე ჟურნალისტი ვახუხისმიაშვილი ვარ საღამოშუდობისა. ჩართულია ხელისუფლებას და ოპოზიციას ორი კვირა აქვს იმისთვის, რომ პოლიტიკური ვითარება განიმუხტოს. მართულ გუნჩი აცხადებენ, რომ მადამდელ არჩევნებს და პლებისიტის საკითხს საერთოდ არ განიხილავენ. ჩვენი პრინციპული პოზიცია ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით არის უცვლელი, ეს არის წითელი ხაზი, ეს არის საკითხი, რომელიც არ განიხილება. რა მოხდება ორი კვირის შემდეგ? სადმილა პოლიტიკური პროცესები? რა იქნება ბოლო გაჩერება? ამ პარლამენტს ლეგიტიმაციას მიიჭება და ვისაუბრებ მხოლოდ მაშინ, როდესაც რიგარი შევადგენდეთ არჩევნებს მივაწყეთ და განთავისუფლებულები იქნებიან პოლიტიკური პატიმრები. დღეს თავისუფალ სივრცეში ოპოზიციიდან გუბაზ, სანიკიძე, ნინო ბურჯანაძე, გადაცემის მეორე ნაწილში დებატებით ნანა კაკაბაძე, მედეა ვასაძე. ერთმანეთს ხვდებით საღამოს 9-ზე თავისუფალ სივრცეში. გაერთიანებული ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი გუბაზ სანიკიძე გახსნის დღევანდელ გადაცემას. საღამოშვიდობისა, ბატონო გუბაზ, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო გუბაზ, ამ ბოლო დროს ვერ ხედავთ ოპოზიციის შეკრებებზე, რას უკავშირდება? საღამოშვიდობის, ვახო, მოგესალმებით. პირველ რიგში ყველა დედას ვულოცავ დღევანდელ დღეს და წარმატებებს და ბედნიერებას და სიმშვიდეს და თავიანთი შვილების ჯანის სიმართლეს. ოპოზიციის შეკრებებზე, რა ვიცი, ახლა არ არის აუცილებელი, არ თვლი აუცილებლად, რომ იქ დავესრო, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი კომპეტენტური ადამიანი არის, რომლების მიმართაც მაღალი ნდობა მაქვს მე და ამიტომ ხან ვესრები, ხან არ ვესრები. ასე რომ ეს არ არის მთავარი საკითხი. ბატონო გუბაზ, როგორ ხედავთ, პირველ რიგში მინდა კითხოთ, როდესაც ხელისუფლება აცხადებს, რომ ვადამდელი არჩევნები გამორიცხულია, რომ ჩატარდეს ქვეყანაში, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ შექმნილი ვითარებიდან გამოსავალს? გამოსავალი ყოველთვის არსებობს და გამოსავალს ყოველთვის ჰქვია კომპრომისები. კომპრომისები ნიშნავს ურთიერთ დათმობებს. ახლა ჩვენ რაც ვიხილეთ გუშინ წინ, როცა ხელისუფლების თავკაცი ირაკლი ღარიბაშვილი მზად იყო, რომ ლამის საერთო ეროვნულ იდეებზე შევთანხმებულიყავით, მეორე დღეს გამოვიდა და წითელი ხაზები დაგვისახა, ხო? არასტაბილური არის ხელისუფლება ძალიან ოპოზიციის ფონზე, იმიტომ ოპოზიცია სტაბილური არის ამ შემთხვევაში. დღესაც ოპოზიციამ დააფიქსირა თავის კეთილი ნება და გადადო აქციები. როგორ ოპოზიცია არის მზად მოლაპარაკებებისთვის, მაგრამ როგორ ჩანს ხელისუფლება არ არის მზად მოლაპარაკებებისთვის, არც მისი წარმომადგენლები არ არიან მზად. სახელი და გვარები ქვიათ, თანამდებობები აქვთ, მაგრამ არაფერს არ წყვეტენ. მაინც ათანხმებენ იმ ჯოჯოსთან, ბიძინა ივანიშვილთან, რომელიც შემძრვალია ხა ბნელში და უკუმში რა. და იმას კიდე რა უნდა? ეს კიდე ცალკე თემა არის რა. ამიტომ პრობლემა აქ ხელისუფლებაშია და არა ოპოზიციაში. აი ეს 6 პუნქტი, რაც მედიისთვის გახდა ცნობილი, გასაგებია, რომ აი ამ 6 პუნქტში არის, ვთქვათ, იგივე ვადამდელი არჩევნები. დანარჩენი 5 პუნქტი ზე თუ წამოვიდა ხელისუფლება, აი ამ შემთხვევაში, როგორც ერთ-ერთი წარმომადგენელი ოპოზიციის, გუბაზ სანიკიძე, მისაღები იქნება ეს 5 პუნქტი მე-6 პუნქტის გარეშე თქვენთვის? მე წინასწარ ვერაფერს ვერ გეტყვი, ჯერ ნიკამელია და გიორგი რურუა გამოუშვა სამ ხელისუფლებამ რა. რო არიცის თვითონ რისთვის არიან დაჯერილები. და მერე ვისაუბროთ კომპრომისზე, როცა არის საუბარი, კომპრომისზე არის საუბარი. თუმცა მე შეიძლება ჩემი სუბიექტური მოსაზრებები მქონდეს, მაგრამ ოპოზიციურმა ერთობამ უნდა გადაწყვიტოს ეს. მაგრამ არა აქვს ხელისუფლებას ამის ნება და როგორ ჩანს ძალიან სერიოზული და მძიმე დღეები გველოდება ყველას, იმიტომ რომ ვიცით, რომ ხელისუფლება არის გადამგდები, ხელიც რომ მოაწერენ შეთანხმება, შეიძლება გამოვიდნენ და თქვან, რომ ეს ჩვენი ხელმოწერა არ არისო, ხა. იმაზე უფრო მაღალი ტრიბუნა რა უნდა ყოფილიყო, რაც გაეროში განცხადება გააკეთა ამათმა პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა, რომ უკვე პროპორციულზე გადავედითო ამ ფორმულირებით, თქვა, და მე 9-თვიანი ჯოჯოხეთი მოუწყო საქართველოს ბიძინა ივანიშვილმა. ამიტომ სანდონი არ არიან, ყოველ ფეხის ნაბიჯზე ყურადღება არის მისაქცევი და ოპოზიციას როგორ ჩანს ისე ბეწვის ხიდზე მოუწევს გასვლა. თქვენ ახლა
თქვით, რომ ოპოზიციური ერთობა არის და ამიტომ თქვენ მიდიხართ იმ ხაზით, რასაც ოპოზიციური ერთობა გადაწყვეტს. ბატონო გუბაზ, თქვენ რომ არ ყოფილიყავით ახლა გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი და თქვენი პარტიით შესულიყავით აი ამ არჩევნებით საქართველოს პარლამენტში, შესაძლებელი იყო რომ გუბაზ სანიკიძე სხვა გადაწყვეტილება მიეღო? და შესულიყო პარლამენტში. გამორიცხულია. იმ ოპოზიციაში მე მგონი ყველა ატყობთ, რომ ერთ-ერთ ყველაზე უფრო რადიკალურს არ ვიხმარ სიტყვას, მაგრამ თუმცა რადიკალებში ცუდი აფერი არ არის, მაგრამ ერთ-ერთ ყველაზე პრინციპული პოზიცია მე მაქვს და დღენია და გვაფრთხილებ ჩემს ოპოზიციონერ კოლეგებს, ვიცნობ რა ქართულ ოცნებას და მის ბელაც ბიძინა ივანიშვილის, რომ ფხიზლად ვიყოთ ქართული ოცნების დაპირებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არაერთგზის გამიკეთებია მე განცხადება, თუნდაც ის რომ მაშინ როცა პროპორციულზე შეკვირდა გადასვლა ბიძინა ივანიშვილი, მაშინაც თქვი რომ გადაგვაგდებს და ძალიან ბევრი რამ, ამიტომ მე უფრო მეც სიფრთხილეს და ნაკლებ ოპტიმიზმს ვიჩენ ხელისუფლებასთან ურთიერთობაში, ვიდრე სხვა ნებისმიერი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი. ბატონო გუბაზ, დღეს არის ოპოზიციამ თუ შექმნა, ვთქვათ, სახალხო მღელვარება, რომ ხალხს აი ეს უნდოდეს აი ამ ხელისუფლების გაშვება, თუ გძნობთ თქვენ, როდესაც ქუჩაში გამოდიხართ, თუნდაც აი ამ საპროტესტო აქციებზე, ხელისუფლება აცხადებს, რომ ვერ გამოყოფს ოპოზიციას ხალხი ქუჩაში. რა შეგიძლია ვთქვათ აი ამ განცხადებების საპასუხოდ? ვახო, შენ შედარებით ახალგაზრდა ხარ და არ გემახსოვრება და ეროვნული მოძრაობის დროს მიტინგებზე გაცილებით უფრო ნაკლები ხალხი გამოდიოდით, მაგრამ მე სხვა რაღაცა მოხდა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ხალხის განწყობა ხელისუფლების სასიკეთოთ არ არის. მე მგონი ამაში ყველა უნდა დამეთანხმოს, იმიტომ რომ ცხოვრება ძვირდება, შიმშილობა არის ქვეყანაში, უპერსპექტივობა არის, სახელმწიფოს გრავიტაცია აქვს დაკარგული, უსაფრთხოების მიმართულებით იმუნიტეტი აქვს ქვეყანას დაკარგული, მე სხვა რაღაცაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რაზედაც სხვები არ ლაპარაკობენ. ახლა შიდა პოლიტიკაზე ბევრს ლაპარაკობთ და დაახლოებით ჩვენთვისაც და ჩვენი მაყურებლისთვისაც დაახლოებით ჩემი პოზიცია ცნობილია. მე სხვა რამეზე მინდა ვახო გავამახვილო ყურადღება, რაზედაც არ არის გამახვილებული. ეს არის საგარეო საფრთხეები. თქვენ იცით, რომ არის ასეთი იდეა რეგიონალური ექვსეულის შექმნის, სადაც სამი დიდი რეგიონალური სახელმწიფო უნდა იყოს: რუსეთი, ირანი და თურქეთი, და სამი მცირე: სომხეთი, აზერბაიჯანი და საქართველო. ახლა ვიღაცებს გონიათ, მათ შორის ძალიან ჭკვიან პოლიტოლოგებს გონიათ, რომ ეს არ მოხდება და არა, და უკვე ხდება უკვე რა. ჩვენ ვიცით, რომ თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჩაუშოღლუმ გააკეთა ასეთი განცხადება, რომ რახან დაახლოებთ შინაარს ვიტყვი და ზუსტად ვერ გავიმეორებ, მაგრამ სულისკვეთება ასეთია, რომ საქართველოს სიფრთხილე გვესმის, ჩვენ ანგარიშს უწევთ რუსეთთან დაკავშირებით, მაგრამ ერთ-ერთზე რო არ იყოს საუბარი, მოდით კოლექტიურად ვისაუბროთ ამ თემაზე. ნენელა შეგვათრევენ ჩვენ იქა რა. და საერთოდ ეს სამი სახელმწიფო უკვე განსაკუთრებით რუსეთი ინიციატორია ამაში. მე ვფიქრობ, ჩემი სუბიექტური აზრიც არ უნდა იყოს და ობიექტურად ასე ჩანს, რომ ამ ექვსეულის შექმნით ეს სამი დიდი სახელმწიფო ცდილობს, რომ დასავლეთ ფეხი ამოაკვეთიოს სამხრეთ კავკასიაში. საქართველო რჩება ბოლო ციხე სიმაგრედ. ამიტომ არის დასავლეთის ასეთი ძალიან დიდი ყურადღება და როგორც ჩანს ეს ყურადღება გაიზრდება და ყურადღებიდან სხვა რამეში გადაიზრდება. იმიტომ რომ თუ საქართველო მოწყდა დასავლეთს და მის ორიენტაციას, დასავლურ ორიენტაციას ჩათვალეთ, რეგიონი დაყრუებული დარჩება და დასავლეთს უკვე ფეხის დასადგამი ადგილი აღარ ექნება აქ. ახლა არ თვლი ისრაელს, რომელსაც გარდა სხვის ინტერესების გათვალისწინებისა თავისი ინტერესები აქვს წინ წამოწეული. ამიტომ ჩვენ ძალიან ცუდ დღეში ვართ, ვახო? ამაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი არაინფორმირებულია და აქედან გამომდინარე სორდასკვნებსაც ვერ გააკეთებს, როცა არავინ ამაზე არაფერს არ ლაპარაკობს და ისე არ დაგვემართოს 21 წელში თებერვალში, რომ წითლები შემოვიდნენ ახა თბილისში და ქუჩაში რომ დაგულაობდნენ ქართველები და იძახოდნენ, რომ კაცო ეგენი შემოდგომაზე მაინც წავლენო და მერე 70 წელი დარჩნენ ახა. ახალი ამასის ზავი არ გაეძროს, ახალი
ხარსის ხელშეკრულება არ გაეძროს, ახალი მოსკოვის ხელშეკრულება არ გაეძროს. აი ეს საფრთხეები ჩვენ რო ავირიდოთ თავიდან, ყველას ერთად გვეკისრება, ხო, პასუხისგებლობა როგორც პოლიტიკოსებს, ისე რიგით მოქალაქეებს, ხელისუფლებას, პოზიციას, ოპოზიციას, ყველას ერთად. ქვეყანაში არის 31 ოქტომბრის შემდეგ ყოველდღიურად ვცხოვრობთ, რა განცხადება გააკეთა ხელისუფლებამ, რა განცხადება გააკეთა ოპოზიციამ, აი ამ რეჟიმში გვიწევს ყველას ერთად ყოფნა. რა არის აი აქედან გამოსავალი, როდესაც ხელისუფლება აცხადებს, რომ არჩევნებს არ ჩაატარებს, ამ მარათონში ხო ვერ ვიცხოვრებთ მოსახლეობა, რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ და ოპოზიციამ? პირველ რიგში გასაგებია, რომ თქვენ თქვით, რომ პოლი უნდა გამოუშვა სიკიდან პარტიპრები. გავიგე. არ დაგეთანხმები იმ მოსაზრებაში, რომ ყველა თანაბრათა ვართ პასუხისგებელი. რა თქმა უნდა, ყველა თანაბრათა ვართ პასუხისგებელი ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე, მაგრამ განსაკუთრებული და უპირველეს პასუხისგებლობა აკისრია ხელისუფლებას, ამიტომ არის ეს ხელისუფლება. ხო, ამიტომ ხელისუფლება უნდა გაანძრიოს ტვინი და ის 6 პუნქტი დაუკვირდი, ვახო. დიახ. 6 პუნქტი ის საკითხები, რაც არის, ყველა ის საკითხია, რასაც ოპოზიცია ითხოვს. დაუკვირდით აბა, რაზედაც ოპოზიცია საუბრობს, ის 6 პუნქტია იქ შეტანილი. რა არის ხელისუფლების ხრიდან შემოტანილი იმ 6 პუნქტში? არაფერი. ამიტომ ხელისუფლება ზევალება. ამბიციური საარჩევნო რეფორმა. ბატონო გუბაზ, როგორ უნდა მოხდეს საარჩევნო რეფორმა? ხო ცნობილი არის, რომ 113 დეპუტატის ხმა ჭირდება საარჩევნო რეფორმას, აქ ცვლილებებია შესატანი. როგორ მიიღებს ოცნება თუ არ იქნება ოპოზიცია ი პარლამენტში? ვახო, ჩემო კარგო, ახლა ეკბილი უკვე ოპოზიციას მოცვლილი აქვს, რასაც იტყუილება ეს ხელისუფლება, რა. ახლა ხელისუფლების ახალ გეგმას გეტყვით, რომ უნდათ რაღაცა შემოთავაზებებით გახეთქონ ოპოზიციური ერთობა და მე ცალ-ცალკე დაფქონ ყველა პარტია. ეგ არ გამოვა რა. როგორც არ გამოვიდათ წინა ორ შემთხვევაში, ვინ შევიდა პარლამენტში, ხო? ეს აღარ გამოუვათ უკვე რა. ამიტომ ეს ხრიკები და ეს ოინები ქართულმა ოცნებამ მოუწყონ ერთმანეთს, როცა იყრიბებიან სუფრებზე, მის კოვიდის დროს რა. ასე არ იქნება, გამორიცხულია. ის 6 პუნქტი არის დასამუშავებელი. რაც შეეხება ოპოზიციის მხრიდან თქვათ დათმობებს და კომპრომისებს, უпроსორად, ხო, კომპრომისი უпроსორი იქნება, იმიტომ დათმობა საქართველოსი სისუსტეთ ითვლება, საქართველოსი ბოდიშის მოხდა სისუსტეთ ითვლება. ხო? რაც შეეხება ოპოზიციის მხრიდან კომპრომისებს, ამას დავინახავთ სულ ყველა. თუ ხელისუფლება გულწრფელია თავის გადაწყვეტილებებში, ოპოზიციაში პრობლემა არ არის ამის. ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა სხვათაშორის ორივე მხარეს მოგიწოდა კომპრომისებზე. შესაძლებელია, რომ კომპრომისი თქვენი მხრიდან იყოს, რომ სხვა პუნქტებს დაათანხმდეს ოპოზიცია, კი არა, და თქვენ თქვით, რომ ყველა ჩვენი მოთხოვნა არისო და ბადამდელი არჩევნები შეიძლება რომ გაქრეს დღის წესრიგიდან. ეს შეიძლება იყოს კომპრომისი. ვახო, ჩვენი მაღალი სტუმარი, რომელიც ჩამობრძანებული იყო და რჩევები მოგცა, რომ კომპრომისზე წავიდეთ, ორივეს მოგვიწოდებდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მონაწილე ორი მხარე არის, ახლა ერთს ვარ მოუწოდებდა, მაგრამ ის 6 ვიმეორებ, ის 6 პუნქტი არის ხელისუფლების ჭყალებში, ვთქვათ, ასე გონიათ მათ, რომ ხელისუფლების საწინააღმდეგო არის. რა შეეხება კომპრომისს ოპოზიციის მხრიდან, ჯერ ნიკამელია და გიორგი რურვა გამოუშვან ციხიდან რა. გასაგებია. ჯერ ესენი გამოუშვა. მე მინდა კითხოთ დღეს, რა როლი აქვს საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს მიხელ სააკაშვილს ქართულ პოლიტიკაში? მაგალითად, ის პარტიებიც კი, რომლებიც არ შედიან დღეს საქართველოს პარლამენტში და მოიაზრებით ყველანი ერთად, ემიჯნებიან მიხელ სააკაშვილს. რამდენად აქვს გავლენა დღეს მიხელ სააკაშვილს იმ გადაწყვეტილებებში, რასაც იღებს ოპოზიცია? პირველი გავყოთ ორ ნაწილად რა. სააკაშვილის გავლენა ქვეყანაში, მე მგონი, ამარჩევნებმა დაამტკიცა, ხო? ყოველი სამი კაციდან ერთი კაცი აძლევს მიხეილ სააკაშვილის ხმას ერთის სიტყვით რა, საქართველოში, ხო? რაც შეეხება სააკაშვილის გავლენებს ოპოზიციის გადაწყვეტილებაზე, მე მგონი, თვითონ აფიქსირებს სააკაშვილი ამას, რომ მან სრული ლეგიტიმაცია გადასცა თავის პარტიასაც და დაანჩენ ოპოზიციასაც, სრულად უჭერს მხარს და ამბობს, რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებას დაუჭერს მხარს. დიახ.
ამიტომ სააკაშვილის პერსონა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გავლენა აქვს ქვეყნის შიგნით, წმინდა ელექტორალურად. დიახ. რატო ეშინია ხელისუფლება სააკაშვილის? აბა მითხარით. იმიტომ რომ ბევრი მომხრე ყავს. თორე სხვისთვის, სხვა რაღაცისთვის ხوار უნდა ეშინოს, ახ სუსტი პარტიების ლიდერების არ ეშინია ამ ხელისუფლებას. რა შეეხება ოპოზიციის გადაწყვეტილებაში, მე რამდენთან ვიცი და დარწმუნებული ვარ, ამაში სააკაშვილი არ ერევა საერთოდ. იმ შემთხვევაში თუ მოხდა ბატონო გუბაზ ხელისუფლების სვლილება და რაზეც საუბრობთ ოპოზიცია, რომ უნდა იყოს ყველა პარტიის მხრიდან დაკომპლექტებული საქართველოს მთავრობა. თქვენ მოიაზრებთ მიხეილ სააკაშვილს პირადად მას საქართველოს ხელისუფლებაში და დაუჭერს თუ არა გუბაზ სანიკიძე მაგალითად მას მხარს? პირველი, ყველა პარტია ვერ იქნება კოალიციაში და არც უნდა იყვნენ, ეს ერთი. ღმერთმა დაიფაროს, რომ ყველა პარტია იმაში იყოს კოალიციაში, რა. ვინც გადალახა ყოველ შემთხვევაში? თავრობა არამედ აჯაბსანდალი, ხო? მეორე, რა, ჩემი პოზიცია მე დაფიქსირებული მაქვს მუდმივად და ამას ვაგრძელებ, რა. ამ პოზიციას, რა თქმა უნდა, სააკაშვილი უნდა იყოს ხელისუფლებაში. იმიტომ სააკაშვილს აქვს წარმატების ძალიან სერიოზული ბიოგრაფია, მაგრამ ეს პირველ რიგში უნდა გადაწყვიტოს თვითონ სააკაშვილმა და დაანჩენმა სუბიექტებმა, რომლებიც იდეაში წესით უნდა იყვნენ იმ კოალიციაში. თვითონ თქვენ თუ მოგისმენიათ მისგან, აქვს ისევ სურვილი რომ იყოს საქართველოს ხელისუფლებაში? თქვენ ხომ გქონდათ მასთან შეხვედრა, საუბარი? აქვს სურვილი სააკაშვილს ამის? სააკაშვილს აქვს სურვილი დაბრუნდეს თავის სამშობლოში. ხელისუფლებაში მოსვლის და მერე მიიღებს თვითონ გადაწყვეტილებას და არავის არ აქვს უფლება აუგრძალოს ქართველ კაცს თავის სამშობლოში ჩამოვიდეს, მით უმეტეს მიხეილ სააკაშვილს, რა. და თუ მოხდა ისე, რომ როგორც უკვე დაგისვით კითხვა, სააკაშვილის პრემიერობაზე გიფიქრიათ თქვენ, რომ სააკაშვილი უნდა იყოს პრემიერი მაგალითად? უახო, კი არ მიფიქრე, აპოლოგეტი ვარ ამ საქმის, კაცო. კი არ მიფიქრია. პროპაგანდისტი ვარ, კარგი თუ ცუდი გაგებით, რაც გინდათ ის დაარქვით. იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ დღეს ექსპერიმენტების დრო არ არის და სუსტი პრემიერების დრო არ არის. პირიქით, ძლიერი ფიგურების დრო არის ისევ, იმიტომ რომ ქვეყანა გადადის უღელტეხილზე. და ახლა რაღაცა ახალი რაღაცების გამოგონების დრო, ეს არის ჩემი პირადი პოზიცია. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ძალიან ბევრი ჩვენი ქვეყნის მოქალაქე ზუსტად ასე ფიქრობს, როგორც ოპოზიციაში რას ფიქრობენ ბატონო გუბაზ? გასაგებია, რომ თქვენ ერთ-ერთი ლიდერი ამას ფიქრობთ, მაგრამ აი სხვა პარტიები ვინც არიან დღეს აი ამ მაგიდასთან, იგივე ლეიბორისტები, იგივე ლელო, თუ მოგისმენიათ მათი პოზიცია დაუჭერენ აი ამ თქვენს თუნდაც ინიციატივას, მოსაზრებას მხარს? ვახო, რა პრობლემა არის? დაუკავშირდით მათ და შეეკითხეთ ეს შეკითხვა. ახლა ლელოს მაგივრად და ლეიბორისტების მაგივრად პასუხი როგორ გაქვს? რამდენად განხორციელდება ეს გეგმა? ამას ვკითხულობ მე ბატონო გუბაზ, რამდენად არის შანსი? მაგალითად თუ შეიცვალა ხელისუფლება, რომ სააკაშვილი დაბრუნდეს საქართველოს ხელისუფლებაში. ამას გადაწყვეტს არჩევნებით ქართველი ხალხი, ვახო. მე მიმაჩნია, რომ მიხეილ სააკაშვილს უნდა კონდეს უფლება თავის სამშობლოში ჩამოვიდეს და იყოს, როცა უნდა ჩამოვიდეს თავის ქვეყანაში და მას კონდეს ქვეყნის მოქალაქეობა. იმიტომ სააკაშვილს მიუხედავად ბევრი შეცდომებისა, დიახ, გაცილებით უფრო მეტი კი სიკეთე აქვს ამ ქვეყნისთვის გაკეთებული, თუ არა და ბნელში და უკუნში ცხოვრობდა ეს ქვეყანა და იმას პაკრიშკების ცეცხლზე თმებოდა ეს ქვეყანა. მე მგონი გვახსოვს უყველას. თქვენ ხო ის ადამიანი ხართ, სამი წლის გამალობაში სამხრეთ კორეის მონაცემები ქონდა საქართველოს ეკონომიკურ ზდაში. ვისაც წვლილი მიუძღვის სააკაშვილის გაშვებაში, თქვენ ხო დაიმეოროს ვინმე ეს, რა? თქვენ ხო დაიმეოროს ვინმე ესა? თქვენ ხო ერთ-ერთი ის ადამიანი ხართ, ძალიან ხელისუფლებაში არიან, აგური აგურზე არ დაუდი ამ ხელისუფლებას. ძარცვის მეც ამფერს არაკეთებენ ამ ქვეყნეს. ბატონო გუბაზ, თქვენ ხომ ერთ-ერთი ის ადამიანი ხართ, ვინც მკვეთრად უპირისპირდებოდით თავის დროზე სააკაშვილს და მიგიძღვით წვლილი მის გაშვებაში. დღეს ხომ არ ნანობთ, რომ მაშინ ასე უპირისპირდებოდით სააკაშვილს? მე არ ვნანობ, იმიტომ რომ მე მაქვს ერთი პრინციპი. მე შეიძლება მეშლებოდეს რაღაცები, მაგრამ ერთი რამე ვიცი. დიახ. ჩემი პოზიცია მხოლოდ და მხოლოდ ჩემი გულწრფელობიდან გამოდის და მხოლოდ და მხოლოდ 30 წლის განმავლობაში მე ამ ქვეყნის ინტერესებით ხემძღვანელობდი. არასოდეს ჩემი პირადი ინტერესები წინ არ დამიყენებია.
ამიტომ რა შეეხება ჩემს საქმიანობას სააკაშვილის ოპოზიციაში მე რო ვიყავი ახლა 90% ვინც ხელისუფლებაშია სააკაშვილის მონები იყვნენ მაშინ არც ერთი არ მახსოვს რომელი გახსოვთ მითხარით მითხარით აბა ბიძინა ივანიშვილის გამოჩენამდე რომელი დღევანდელი ქართული ოცნების წევრი ცნობილი თუ არაცნობილი მაღალი თუ დაბალი, ისა რა ქვია, მძიმე თუ მსუბუქი, რომელი გახსოვთ მითხარით, რომელი მინისტრი გახსოვთ სააკაშვილის დროს, სააკაშვილის ოპოზიციაში რო იყო. ამიტომ ჩემთან ნაკლები პრეტენზიები. პრეტენზიები იმათთან. თუმცა ბატონომურმა ისა ბატონობა მაშინაც ქვემძრომები იყვნენ. და სააკაშვილის ხელისუფლება ასეთმა ხალხმა აზარალა ზუსტად. და ახლაც ქვემძრომები არიან. Და ხვალერი შეიცვლება სიტუაცია. ვერავინ ვერ შეასრულებს იმათ კიდევ ახალ ხელისუფლებაში. თუმცა თქვენი გაერთიანებული ოპოზიციაში თქვენი მისვლა სააკაშვილის თანაპარტიელების ზოგიერთი წარმომადგენლების მხრიდანაც არ იყო მაინდამაინც მიღებული ისე, რომ თქვენ უნდა ყოფილიყავით თუნდაც აი ამ სიაში. პირადად სააკაშვილმა მიიღო გუბაზ სანიკიძის ამ სიაში ჩასმის გადაწყვეტილება? ვახო, რას მეკითხებ ახლა? მე არა ვარ ის ადამიანი, რომელიც ეძიებს ვინმე სიყვარულს, რა. არა, თქვენ თქვით, რომ ბოლო წანს გაიგეთ სიაში იყავით. ერთი წუთი დავასრულე, რა, დავასრულე. გისმენთ. ჩემი ამოცანაა, ჩემი ოჯახის წევრებს უყვარდა, რა. და ჩვენ ჩემი ამოცანა არავის არ ვაყვარებ თავს. მე ღიათ ამაკ დაფიქსირებული. მე ვეხმარები პირადად მიხეილ სააკაშვილს. და ამიტომ აღმოჩნდი იმ სიაში. მიხეილ სააკაშვილს ვეხმარები. მიმაჩნია, რომ დღეს სააკაშვილი ჭირდება იმ პრობლემების მოგვარებას, რომელიც ქვეყანას დაუგუროდა. მარტო ბიზინა კი არ არის გასაგდები ხელისუფლებიდან. ქვეყანაა დასაპურებელი. და ამის გამკეთებელი დღესაც მიმაჩნია, რომ არის ყველაზე მეტად, სხვას რო გული არ მოუვიდეს. და სიტყვა არავინ რო არ ვახსენო, ხო? ყველაზე მეტად ეს შეუძლია მიხეილ სააკაშვილს. მადლობა ბატონო გუბას რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. თქვენ უსმენთ გაერთიანებული ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს გუბაზ სანიკიძეს და ნინო ბურჯანაძეს ერთიანი საქართველოს ლიდერს ვთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. საღამოშიდობის ახალბატონ ნინო მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ოპოზიციამ გარკვეული წილად პირველ რიგში გილოცავთ დედის დღეს. ახალბატონ ნინო მადლობა. ოპოზიციამ გარკვეულ წილად ტაქტიკა შეცვალა საპროტესტო აქციებთან დაკავშირებით და ითქვა რომ არ მოხდება ამ ორი კვირის განმავლობაში შენობების პიკეტირება. თუმცა ხელისუფლების მხრიდან ჩვენ გვესმის რომ ვადამდელი არჩევნები არ ჩატარდება. მაშინ რატომ შეცვალა ოპოზიციამ ეს ტაქტიკა? ახო პირველ რიგში მეც ვისარგებლებ შემთხვევით და ყველა დედას აჭარაშიც და მთელ საქართველოსშიც და საქართველოს ფარგლებს გარეთაც ჩვენს თანამოქალაქეებს მივულოთ სავადამდელ დღეს და ბედნიერ დედობას ვუსურვებ რომ სასახელო შვილები ყოლოდეთ. და მათ შვილებს ნორმალურ ქვეყანაში ეცხოვროთ. ეხლა რაც შეეხება, ასე ვთქვათ, ოპოზიციის ტაქტიკის შეცვლას, რა თქმა უნდა, ოპოზიცია ტაქტიკას ცვლის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადეკვატურები, ვიქცევით ვითარების მიხედვით, გაითიშა. ისმის ქალბატონო ნინო თქვენი ხმა? ოი. ქალბატონო ნინო, გესმით ჩემი ხმა? როგორც ჩანს, ქალბატონ ნინოსთან მცირე ტექნიკური პრობლემა ამასთან დაკავშირება რამდენიმე წუთში მოხერხდება. ქალბატონ ნინო, გესმით? არების მიხედვით და იმ ვითარებაში, როდესაც ევროკავშირი ასეთი მაღალი დონის ფიგურით ჩაერია ქვეყნის შიდა პრობლემის მოგვარებაში, ბუნებრივია, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ამ პროცესს ხელი არ შეეშალოს. და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ხელისუფლებას მიზეზი არ მივცეთ იმისა, რისი გაკეთებაც უნდა. აშკარა, ყური დაბრუნდა, მადლობა. აშკარაა, რომ ხელისუფლება მიზეს ეძებს, როგორ გამოძრეს იმ ვითარებიდან, რომელშიც აღმოჩნდა, ეძებს, ვის გადააბრალოს თავისი ორპირობა, იმიტომ რომ ბატონ მიშელთან შეხვედრის დროს ბატონ ღარიბაშვილს, როდესაც მას ბატონმა მიშელმა და სხვა მონაწილეებს შეხვედრის დაუდო ეს 6 პუნქტიანი გეგმა, ერთი სიტყვითაც არ უთქვამს, რომ რომელიმე ამ პუნქტზე საუბარიც კი გამორიცხულია და წითელი ხაზია. ოღონდ ბატონ მიშელის თვითფრინავა აფრენა ვერ მოასწრო, როდესაც სრულიად სხვა განცხადებები მოვისმინეთ.
ყოველ შემთხვევაში საქართველოს პრემიერ მინისტრმაც გააკეთა ასეთი განცხადება, რომ შეთანხმებაში არ იყო, თქვენ მეორე დღეს ოპოზიციას პიკეტირება უნდა მოგეწყოთ საქართველოს პარლამენტთან და ამ ეს ხელს უშლის ხელისუფლების მხრიდანაც გააკეთა ასეთი განცხადება, რომ საპროტესტო აქციების ფონზე მოლაპარაკებები რომ არ წარიმართებოდა. იცით რა, ჯერ ერთი პიკეტირება გაცილებით ადრე იყო გამოცხადებული, ჩვენ ეს გეგმა გამოვაცხადეთ 26 თებერვალს, როდესაც მიუხედავად იმისა, რომ 25 თებერვლის აქცია გადავდეთ ხელისუფლების მიერ გახორციელებული შტორმის შედეგად 23 თებერვალს იძულებული გავხდით, რომ 26-ში კვლავ აქცია ჩაგვეტარებინა, მაგრამ ნუ ხომ ხედავთ, გადავდეთ ეს პიკეტირებები, შევცვალეთ ფორმა, შესაბამისად ვიმოქმედებთ უკაცრავად. ქალბატონ ნინო, 6 პუნქტიანი გეგმა, რომელიც არის ახლა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, ამ პუნქტებში არის ვადამდელი არჩევნებიც. თუ ვადამდელი არჩევნების გარდა სხვა ყველაფერზე წამოვიდა ხელისუფლება, შესაძლებელია რომ ოპოზიციის მხრიდან მოხდეს შეთანხმება და უარი თქვა ვადამდელ არჩევნებზე? არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვადამდელი არჩევნები არის ქვაკუთხედი ყველაფრის, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ქვეყანაში რა ვითარებაა, არის პრაქტიკულად უმწვავესი კრიზისი. წყალს დავლე უკაცრავად. განმუხტვა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური დევნის, ესე ვთქვათ, შეწყვეტით, პოლიტიკური პატიმრების გამოშვებით და ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარებით. როგორ წარმოგიდგენიათ, ახლა გაყალბებული არჩევნების შედეგად ერთპარტიული პარლამენტი, საქართველოს მუშაობის გაგრძელება და საქართველოს, ესე ვთქვათ, ევროპაში გაწევრიანება, როდესაც ყველა კომპონენტით აბსოლუტურად უკანვიხევთ, ხო, დღეს Human Rights Watch-ის დასკვნა გამოქვეყნდა, სადაც სამწუხაროდ ნათქვამია, რომ ჩვენ ყველა კომპონენტით უკან დავიხიეთ აბსოლუტურად. ეს ეხება სასამართლოსაც, ეს ეხება არჩევნებსაც, ეს ეხება ადამიანის უფლებებსაც, პოლიტიკურ პატიმრებსაც და ასე შემდეგ. და სულ ეხლა ხალხს ხელისუფლებამ თქვა, ქალბატონო ნინო, რომ არასწორ ინფორმაციას აწვდიან საქართველოდან და ამის გამო მოხდა ის, რომ ჩამოწეული არის ერთი საფეხურით 2020 წლის შემდეგ. იცით რა, ნუ ეხლა მაშინ ხელისუფლება რას აკეთებს? Human Rights Watch-ს, აი ამ ორგანიზაციას ინფორმაცია შეუძლია მიაწოდოს როგორც სამოქალაქო სექტორმა, ომბუდსმენმა, პოლიტიკურმა პარტიებმა, ასევე ხელისუფლებამ და როგორ ეხა ხელისუფლებამ ინფორმაცია მიაწოდა, რომ ჩვენ რაღაცას ტყვილს ვაწოდებთ და მათ არ გადაამოწმეს? ეხა რა გვინდა ბოლოს და ბოლოს? კარგით, ეხა ჩვენ ქართველები ვართ და გვიყვარს ხოლმე მოშველიება საერთაშორისო ორგანიზაციების და საერთაშორისო თანამეგობრობის დასკვნების, მაგრამ ჩვენ ვერ ხედავთ რა გჭირს. ჩვენ არ ვიცით, რომ სასამართლო არა გვყავს. უბრალოდ რა გვყავს? სასამართლო, რომელიც აბსოლუტურად ემორჩილება ბიძინა ივანიშვილს. ჩვენ ხომ ხედავთ, აი მელია საქმემ როგორ გამოაჩინა, ხო? პროკურატურამ ჯერ ღარიბაშვილმა პროკურატურის დასკვნის საფუძველზე თქვა, რომ საშიში სისხლის სამართლის დამნაშავეა მელიაო. უნდა დავიჭიროთ და ის, რომ გარეთ იყოს, ეს ქვეყანა საფრთხეს შეუქმნისო. მეორე დღეს ჩაატარეს შტურმი, აიყვანეს მელია და საღამოს პროკურატურა გამოდის და ამბობს გადაიხადოს ფული და გამოვიდეს გარეთო. დაღოცულებო, თუ სისხლის სამართლის დამნაშავეა, თუ მისი ქვეყნის, ასე ვთქვათ, სიხის გარეთ ყოფნა საშიშია, ერთ დღეში გამოსწორდა მელია? არა, უბრალოდ პროკურატურას დაურეკეს და ესე უბძანეს, ხო? პარლამენტი, რომელიც გადაიქცა უბრალოდ მართლან ნოტარიულ კანტორად, ნოტარიულ კანტორას მე არანაირ შეურაცხყოფას არ ვაყენებ, ისინი ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ, მაგრამ რა არის ნოტარიუსის საქმე, ხო? დაამოწმოს ის, ესე ვთქვათ, დოკუმენტი ან ის საბუთი, რომელსაც მას მიუტანენ, ხო? ნოტარიუსი ხომ არ ერევა ამ დოკუმენტის შინაარში, ამ ხელშეკრულების შინაარში? აი ესეა ზუსტად პარლამენტი, არაფერში არ ერევა, რასაც მიუტანენ, ბეჭეს დაარტყამს და გამოიტანს, ხო? ეხლა ხედავთ, პოლიტიკური კრიზისია ქვეყანაში, ეკონომიკური კრიზისია, სოციალური კრიზისია, ეხა კორონა კრიზისის დაგვამატა მაშინ, როდესაც პრაქტიკულად ყველა მეტნაკლებად ნორმალური სახელმწიფო უკვე იმ პროცესშია, როდესაც ზოგს 90% ყავს აცრილი მოსახლეობის, 91%-ია ისრაელის მოსახლეობის აცრილი. 91%. 95%-ია აცრილი დიდ ბრიტანეთში.
და საქართველოსი არც ერთი ალბათ ბიძინა ივანიშვილის და მისი ოჯახის წევრების გარდა. და ეხლა ხო ვიდრე თქვენთან ეთერში შემოვიდოდი. Იცით, აი, მაღალ მატერიებს რომ თავი დავანებოთ, პოლიტიკას, ადამიანის უფლებებს, სამართლიანობას, თუმცა ეს ის მაღალი მატერიებია, რომლის გარეშეც ცხოვრება შეუძლებელია, ხო? თუ ნორმალური ცხოვრება გინდა ადამიანს. აი, მარტივ მაგალითს მოგიყვართ. ეხლა ამ წუთში მომაწოდეს ინფორმაცია, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში საქართველოში ევროკავშირიდან 18 მილიონი ევროს თუ 18 მილიონი დოლარის მეორადი ტანსაცმელია შემოსული. ეს რას ნიშნავს, ვახო? ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ვერ აძლევს თავს იმის უფლებას, რომ ახალი ტანსაცმელის და მეორე ტანსაცმელს იყოლოს. ხალბატონიო, ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს არასოდეს ადრეს საქართველოს იყო. აი, ახლა თქვენ საუბრობთ აი ამ მდგომარეობაზე, რომელშიც არის ჩვენი მოქალაქეები. ალბათ მე არ ვიცი თქვენ მოგისმენიათ თუ არა, მაგრამ პირადად შემთთვის ბევრჯერ უთქვავთ ადამიანებს, რომ აღარც ხელისუფლება მაინტერესებს, აღარც ოპოზიცია მაინტერესებს. ადამიანები როცა აი ასეთ მდგომარეობაში არიან და ყოველდღიურად უყურებენ ხელისუფლების და ოპოზიციის დაპირისპირებას. ხომ არ ფიქრობთ, რომ ხელისუფლებაც და ოპოზიციამაც სხვა თემები უნდა გადადოს და რეალურად უფრო მეტად უნდა იზრუნოს საკუთარ ხალხზე? არა, ოპოზიციამ როგორ უნდა იზრუნოს საკუთარ ხალხზე? ვახო, ხა ეს უბრალოდ თქვენ არ მოგმართავთ ამ შემთხვევაში, ვლაპარაკობ იმ ადამიანებზე, ვინც თქვათ ასე ამბობს. ან უბრალოდ არ იციან ამ ადამიანებმა სახელმწიფო როგორ არის აწყობილი, ან უბრალოდ დემაგოგია მათის მხრიდან, იმიტომ რომ ხალხზე ზრუნვის ფუნქცია აქვს ხელისუფლებას. ხელისუფლებაში იმიტომ მოდის ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც ხალხი მეტად ენდობა. პარლამენტში რო არის ოპოზიცია, არ უნდა იზრუნოს, ხალბატონო ნინო? პარლამენტში ვინც არის ოპოზიცია, ამას ყოველთვის უნდა, არა, პარლამენტში ჯერ ერთი ოპოზიცია არ არის, ვახო, შევთანხმდეთ ამაზე, ხო, არის ოპოზიცია. ზოგადად, ზოგადად. ხო, არა, ზოგადად ნებისმიერმა ადამიანმა უნდა იზრუნოს თავისმა თანამოქალაქეზე და პოლიტიკურმა პარტიამ და პოლიტიკური პარტიის წევრებმა მით უფრო. ხელისუფლებაში ხარ თუ ოპოზიციაში, მაგრამ რამდენად გაქვს ამის შესაძლებლობა? ჩვენ ხო ხა ამაზე ვლაპარაკობთ და არა ემოციაზე. და ბერკეტები აქვს ამ შემთხვევაში მხოლოდ ოპოზიციას კი არა, მხოლოდ ხელისუფლებას. იმიტომ არის ხელისუფლება, ხელისუფლება და იმიტომ არის მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, იმიტომ აქვს მას კონკრეტული სხვათაშორის მათ შორის პრივილეგიაც, რომ მართლა შეძლოს ხალხზე ზრუნვა. პრივილეგია მაგალითად, როდესაც შეგიძლია რომ წითელზე გაიარო, როდესაც გეჩქარება ძალიან რაღაცა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების თათბირზე, ხო? ანუ რა ვთქვათ ახლა, ერთი რამ ფაქტია, რომ რა თქმა უნდა ოპოზიციამ ხალხს უნდა დაანახოს კარგად, რომ ოპოზიცია იცის, როგორ მოულის ხალხის პრობლემებს, როდესაც ხელისუფლებაში კოალიციური მთავრობა მოვა. მე ერთ რამეში დაგეთანხმებით, რომ ჩვენ იმდენად მართლა იმდენი უსამართლობა ირგვლივ და იმდენად გადავერთეთ პოლიტიკურად სწორ თემებზე, იმიტომ რომ ჩვენ როგორც პროფესიონალებს გვესმის, რომ სასამართლო თუ არ იქნა დამოუკიდებელი, არჩევნები თუ არ ჩატარდა ნორმალურად, ხელისუფლების შტოებში თუ არ იქნა დაყოფა, ხალხის პრობლემებს ვერ მოვაგვარებთ. მაგრამ ჩვენ არ უნდა მოვთხოვოთ ადამიანებს, რომ აი ეს პოლიტიკურ თემებზე ჩვენი საუბარი მათთვის ესე მისაღები და გასაგები იყოს. ამიტომ ჩვენ დიახ, აუცილებლად უნდა მეტი ყურადღება გავამახვილოთ პოლიტიკურ და სოციალური პრობლემების გაშუქებაზე და მეტად დავანახოთ ადამიანებს, როგორ შევძლებთ ამ პრობლემების მოგვარებას. ამაში გეთანხმებით აბსოლუტურად და ერთ რამეს ვიტყოდი, იცით, ვახო, თქვენ ნამდვილად ძალიან სწორი აქცენტი გააკეთეთ, იმიტომ რომ მეც ბევრჯერ მსმენია ამის თაობაზე, როდესაც ჩვენი მოსახლეობის ნაწილი ამბობს, რომ იცი რა, ну ერთხელ გამოვედი მიტინგზე, მეორედ გამოვედი, ერთხელ გამიცრუდა, იმედი მეორედ და ეხა არც ის მინდა, არც ის მინდა და საერთოდ არავინ არ მინდა დამანებეთ თავი. ჯერეთი მოდი ესე ვთქვათ, რომ ყველა ხელისუფლების ცვლილების შემდეგ გარკვეული მიმართულებებით რაღაცა პოზიტიური ცვლილებები უდაოდ იყო. ყველაზე ნაკლები სამწუხაროდ ამ ხელისუფლების დროს, მაგრამ მაინც ხო გარკვეული ნაბიჯები წინ იქნა გადადგმული. ამიტომ ყოველთვის უნდა მოხდეს ხელისუფლების ცვლილება იმისათვის, რომ პროგრესისკენ და სწორი მიმართულებით წავიდეთ. ეს ერთი. მეორე, თუ ჩვენ ვიტყვით, რომ არც ის მინდა, არც ეს მინდა და ვიჯდები ჩემთვის სახში, დარჩება ის, რომელიც არ გინდა და რომელიც ზუსტად იცი, რომ შენ პრობლემებს ვერ მოაგვარებს და ის, რომელსაც თეორიულად აქვს შანსი, რომ შენი პრობლემა მოაგვარო, ანუ ქართული ანდაზა რომ არის, ცდა ბედის მონახევრიაო. შენ ამაზე უარს ამბობ. შენ უარს ამბობ, რომ სცადო
შენი შვილებისთვის, შენი შვილიშვილებისთვის, რომ იქნება ამ ხელისუფლებამ გაამართლოს. Და ჩვენ არ გვაქვს ხელების ჩამოშვების უფლება, ვახო, არც მე როგორც პოლიტიკოს, არც თქვენ როგორც ჟურნალისტა, ზუსტად ხედავ რომ არც აპირებთ ხელების ჩამოშვებას და არც რიგით მოქალაქეს, რომელსაც უნდა რომ მისი შვილი უკეთეს ქვეყანაში ცხოვრობდეს. Და შენ თუ გაჩუმდები და ყველაფერს შეგუები, არაფერი უკეთესობისკენ არ შეიცვლება. ხალბატონინო, თქვენ საუბრობდით, რომ ბევრისგან მოგისმენიათ, რომ აი აღარ უნდა ვთქვათ იგივე საპროტესტო აქციაზე გამოსვლა. მაგალითად, კაკო ჩარკვიანზე უნდა კითხოთ. მან თქვა რომ ხალხი რომ ქუჩაში არ კითხოთ, ვახო, ძალიან გთხოვთ. წინა განაცემაში იყო და ძალიან ის თქვენ მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმა მოისმინა მისი განცხადებები და ამიტომ ვალდებულება მაქვს როგორც ჟურნალისტ რომ შეკითხვა დაგისვათ. იმიტომ არ გადის ქუჩაში ხალხი საპროტესტო აქციაზე, იმიტომ არ მივიდა იმდენი ხალხი რომ საპროტესტო აქციებზე არის ნინო ბურჯანაძე და ამის გამო არ მიდის საპროტესტო აქციაზე ხალხი. თქვენინებაა გინდათ მიპასუხეთ, გინდათ გავატარებ ამ შეკითხვას. ეს არის აბსოლუტურად ამ ხალბატონის სუბიექტური ხედვა, ვახო, აბსოლუტურად სუბიექტური ხედვა და მან თავისთავი გასცა, როდესაც თქვა, რომ აი ბევრჯერ გამოდიან მიკროფონთან, გადაწყვეტილებებს იღებენ, ლიდერობაში დაწინაურდნენ, რა დროს დაწინაურება არ დაწინაურება ამ გაგანია ომში და ბრძოლაში, ხო, პოლიტიკური ომი მაგ რა თქმა უნდა მხედველობაში. მაგრამ მე გეტყვით, ხო, მე დავდივარ იმ ხალხში აბსოლუტურად შეგნებულად. დადიან ჩემი თანაგუნდელები, რომელთათვისაც ასევე მარტივი არ იყო იქ მისვლა იმ მიტინგზე და იქ დადგომა. და მე მხოლოდ პოზიტივი მესმის. მე არც ერთი, ესე ვთქვათ, უსიამოვნო რეპლიკა არ გამიგონია და პირიქით, ჩვენთან მოდიან ადამიანები და მეუბნებიან, რომ რა კარგია რომ ერთად ვართ, აი ეხლა ჩვენ ყველანი ერთად შევძლებთ და არ ამბობენ რომ ეს არ იყოს, ის არ იყოს. ამბობენ რომ ყველანი ერთად უნდა ვიყოთ და ხალხი გამოდის რომ ბევრად უფრო ბძენია ვიდრე თქვენი ესე ვთქვათ წინა გადაცემის რესპონდენტი, იმიტომ რომ ხალხი ხვდება რომ ეხლა დაყოფის დაპირისპირების დრო არ არის და მე მხოლოდ ესე ვთქვათ კეთილგანწყობას გრძნობ ამ ადამიანებისგან და რა ვიცი ხა დღეს თბილისში ისეთი მოძრაობა არის, კატასტროფა ხდება პრაქტიკულად, ამიტომ ტელევიზიაში მაგვიანდებოდა და მომიწია ესე ვთქვათ ტაქსი წასვლა, იმიტომ რომ მანქანა უბრალოდ ვერ ასწრებდა მოსვლას და ძალით გადავიხადეთ ფული, იმიტომ რომ მძღოლმა დიდი სიმპათიები დამიდასტურა მეც და ჩემ თანხლებ ადამიანსაც და საერთოდ არ მგონია რომ იმ ადამიანს გადასაყრელი ფული ქონდა. ასეთ ძალიან ბევრი მხვდება მე პირადად. აი ამ გაყალბებულ არჩევნების შედეგებშიცო ნინო ბურჯანაძეს ხალხმა ხმა არ მისაო და აი ამ საპროტესტო აქციებზეო არ უნდა იყოს ნინო ბურჯანაძე. 1%-იც კი ვერ მიიღო ამ გაყალბებულ არჩევნებზე, ასე თქვა აკო ჩარკვიანი. ახო ჩვენ თუ აღიარებთ რომ ამ პროცენტებს ესე თქვა ვეთანხმებით, მაშინ რაღაც ვაპროტესტებთ გაყალბებულ არჩევნებს. თუ როგორ არის ახლა ჩარკვიანს და ვაშაძეს გაუყალბეს, ესე ვთქვათ, ლელოს გაუყალბეს და მაინდამაინც ბურჯანაძეს არ გაუყალბეს? ამიტომ არ არის ეს სერიოზული განცხადება, არ არის ეს პოლიტიკოსის განცხადება, ეს არის სამწუხაროდ ემოციური და გაბრაზებული ქალის განცხადება, რომელსაც რაღაც სეზონურად ხანდახან ესე ვთქვათ, ესეთი მწვავე განცხადებები ახასიათებს ხოლმე. ამიტომ მგონია რომ არ ღირს ამ განცხადებებზე კომენტარების კეთება და პოლიტიკოსების კომენტარებზე კი ბატონო მზადდება. აკო ჩაპიანი არ არის პოლიტიკოსი, ანუ მე გითხარით რასაც. გასაგებია და ბოლოს მინდა კითხოთ, გუბაზ სანიკიძე იყო რამდენიმე წუთის ჩემი გადაცემის სტუმარი და არ ვიცი თქვენ უსმენდით თუ არა, მან თქვა რომ იმ შემთხვევაში თუ უსმენდი ბოლო ნაწილს. იმ შემთხვევაში თუ ოპოზიცია მოვა ხელისუფლებაში, ის ხედავს საქართველოს მთავრობაში და კერძოდ პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე მიხეილ სააკაშვილს. ნინო ბურჯანაძე რამდენად ხედავს საქართველოს ხელისუფლებაში სააკაშვილის დაბრუნებას? იმ შემთხვევაში თუ შეიცვალა ხელისუფლება. ვერ გეტყვით როგორ განვითარდება მოვლენები, იმიტომ რომ ის რომ სააკაშვილი ასეთი დიდი ფაქტორია ახლა ნამდვილად ქართულ პოლიტიკაში, მე სულაც არ მომწონს და თქვენ იცით ჩემი დამოკიდებულება. მაგრამ ეს არის ბიძინა ივანიშვილის დამსახურება და ის ადამიანები, ვინც ახლა ჩემი მიმართულებით კენჭებს ისვრიან, რომ აი რატომ დგევართ ნაციონალებთან ერთად, თუმცა ჩვენ ყველანი ერთად დგევართ და დგევართ იქ სადაც ნამდვილად უნდა ვიდგეთ, იმიტომ რომ ამჯერად ნაციონალებიც დგანან სიმართლის მხარეს. ბიძინა ივანიშვილს უნდა უყენებდნენ პრეტენზიებს და არა ნინო ბურჯანაძეს, იმიტომ რომ 8 წლის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილი
და ეს აჭარაშიც კარგად იგრძნობოდა, ვახო თქვენ იცით ჩვენ აჭარაში როგორი დიდი მხარდაჭერა ჰქონდა ყოველთვის და ეხლაც გვაქვს, მაგრამ ძალიან დაგვასუსტა ბიძინა ივანიშვილის ბრძოლა, იმიტომ რომ ის ებრძოდა ბურჯანაძეს და ერთიან საქართველოს და ნაკლებად, ასე ვთქვათ, ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ უნდოდა რომ ნაციონალური მოძრაობა შეენარჩუნებინა და მიხეილ სააკაშვილი ესე პოლიტიკურ საფრთხობელად და ყველასთვის ეთქვა რომ აი ბიძინა არ მოგწონთ კარგი, მაგრამ აბა რა გინდათ მიშა მოვიდეს? ეს არის თავიდან ბოლომდე ბიძინა ივანიშვილის თამაში და მე არ ვაპირებ ამ თამაში ჩართვას. ეხა მიხეილ სააკაშვილი და მისი გუნდი რა დოზით იქნება ხელისუფლებაში, ეს არ არის ბურჯანაძის სურვილებზე დამოკიდებული, ეს არის საზოგადოების განწყობაზე დამოკიდებული და მე იმედი მაქვს რომ საზოგადოება მიიღებს გადაწყვეტილებას, როდესაც ვერც ერთი პოლიტიკური პარტია, ვერც სააკაშვილი, ვერც ბურჯანაძე, ვერც ხაზარაძე, ვერც ასე ვთქვათ სხვა რომელიმე პოლიტიკური პარტია, ვერც ნათელაშვილი და ვერც სხვა ვერ იქნება ერთპიროვნული მართველი მომავალში, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ რომ კი ბევრი კარგი საქმე გაკეთდა წინა ხელისუფლების დროს, მე გავიგონე გუბაზმა ეს რომ თქვა და მეც ნამდვილად მონაწილე ვარ, ბევრი უფრო მეტის მონაწილე ვარ კარგის ვიდრე ცუდის, ნამდვილად შემიძლია თქვა, მაგრამ ნუ მე ცუდზეც ავიღე თავის დროზე პასუხისმგებლობა, იმის და მიუხედავად იყო თუ არა ეს ჩემი ბრალი და ბოდიშიც კი მოუხადე ხალხს, ასე რომ ეს გუბაზმა ახსენა სისუსტე გონიათო ქართველებსო ბოდიშიო და მან იცის სხვათა შორის რომ ეს ჩემთვის მე ამ ტიპის სისუსტეები არ მახასიათებს, მაგრამ დიახ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ჩვენი ხელისუფლების დროს საქართველოში, მაგრამ ბევრიც გაფუჭდა. ბოდიში, აი მაგალითად 26 მაისზე ვინმე მოგიხადათ თქვენ, ეხლა თქვით რომ მოსახლეობას მოუხადე ბოდიში, ნაციონალურ მოძრაობაში მოგიხადათ ვინმე ბოდიში, ქალბატონო ნინო? კი, ძალიან წუხან და ძალიან ბევრი ამბობს რომ ეს სხვათა შორის რა უცნაურია კადრში რამდენიმე დღის წინ თქვენ და ბაჩო დოლიძე ჩანდა, რომელიც 26 მაისს მაშინდა საპროტესტო აქციას აფრთხილებდა და თქვენს გაფრთხილებდათ რომ დაშლილიყავით და დღეს აღმოჩნდით ორივე ერთად ნაციონალურ მოძრაობის ოფისში. Ну, ეხა ბაჩო დოლიძეს ვერ წაუყენებ პრეტენზიას აქციის დარბევაზე, მაგრამ ეს უბრალოდ ვიცემერი იყო, ვისაც უყენებ მე პრეტენზიას, ნაწილი იჯდა ციხეში და მოიხადა სასჯელი, ნაწილი ალბათ არა და ეს ოდესმე გაირკვევა, მაგრამ მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ, ვახო რომ ჩემს გვერდით არიან მათ შორის იყვნენ იმ ოფისში დარბევის დროს ის ადამიანები, ვინც 26 მაისს დაზარალდა და მათ შორის ის ადამიანები, ვისაც 10 წელზე მეტი ჰქონდა მისჯილი და ძალიან მძიმე დღეები გამოიარეს, მაგრამ მათ თქვეს რომ ეხლა სიმართლე არის ამ ხარეს და ჩვენ აქ უნდა ვიყოთო, იმიტომ რომ მე არ მყავდა ისეთი თანამებრძოლები, რომლებიც იტყოდნენ რომ აი ჩვენ ნაციონალებმა დაგვარბიეს და ეხა მოდი თვითონ იწვნიონ დარბევა როგორია. არა, მე უკანონო და უსამართლო დაჩაგრული არც ნაციონალი მინდა, არც ერთიანი საქართველოს წევრი და არც ქართული ოცნების წევრი. მე იმიტომ ვარ ადამიანი, რომელსაც მჯერა დემოკრატიის და სამართლიანობის, რომ არც ერთი ადამიანის, არც ჩემი მტერის და არც ჩემი მოყვარის უსამართლოდ დაჩაგვრა ნამდვილად არ მინდა. ასე რომ ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვიბრძოლებ იმისათვის, რომ ქვეყანაში არასოდეს არავინ უსამართლოდ არ დაიჩაგროს და ჩვენ სამშობლოში ერთხელ და სამუდამოდ კანონი იყოს ყველასათვის კანონი, მაგრამ ნამდვილად მენდომებოდა, აი ის აზრი მინდა გავაგრძელო, რომ იცით რა, ჩვენ რომ მაშინ არ ყოფილიყავით ერთპიროვნულად ხელისუფლებაში, ნაციონალურ მოძრაობა მაშინ, ასე ვთქვათ, მე ხარ ვიყავი ნაციონალურ მოძრაობის წევრი, მაგრამ ხელისუფლება ესე იყო და სააკაშვილი არ ყოფილიყო ერთპიროვნული მართველი და ჩვენ პარლამენტში სერიოზული ოპოზიციური ძალები ყოლოდა და ან კოალიციური მთავრობა ყოფილიყო, ბევრი კარგი გაკეთებული დარჩებოდა და ბევრ კარგს ბევრი კარგი მიემატებოდა და ის უმძიმესი შეცდომები, რომელიც იყო დაშვებული, არ იქნებოდა დაშვებული. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ქვეყანაში მოვიდეს რეალურად მრავალპარტიული პარლამენტი, რომ ქვეყანაში იყოს რეალური ოპოზიცია და არა ელისაშვილი და რა ქვია, ევროპელი სოციალისტები, რომლებიც ოცნებაზე უფრო ქოცები არიან, და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ქვეყანაში იყოს არა ერთპიროვნული ლიდერი, არა აქვს ამას მნიშვნელობა მიშა ერქმევა, ნინო, პეტრე თუ ბიძინა თუ პავლე, არამედ იყოს კოალიციური მთავრობა, რომლებიც ერთმანეთს კარგი გაგებით კიდეც ჩაუსაფრთებიან
და ხარშიც დაუდგებია ქვეყნის გადასარჩენად. სხვა გამოსავალი ჩვენს ქვეყანას არ აქვს. მადლობა ქალბატონ ნინო, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მადლობა, მადლობა. ნინო ბურჯანაძეს უსმენდით და ახლა უფლება დამცველებს მედია ვასაძეს და ნანა კაკაბაძეს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობისა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობას. ქალბატონო მედია, ქალბატონ ნანა, გილოცავთ დედის დღეს. პირველ რიგში ქალბატონ მედია ვასაძისგან მინდა დავიწყო. ქალბატონ მედია, როგორ აფასებთ აი არსებულ ვითარებას, რაც ხდება დღეს ქვეყანაში და როგორ ხედავთ გამოსავალს? ოპოზიცია ითხოვს მუდმივად ვადამდელ არჩევნებს, ხელისუფლება აცხადებს, რომ არჩევნები არ დაინიშნება. რა არის გამოსავალი აი ამ ოცნებობაში? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ქვეყანა არის პოლიტიკურ ჩიხში, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ აი მოსაზრება იმის თაობაზე, რომ თითქოს და ხალხი ვერ გამოყავს ოპოზიციას, ამასთან დაკავშირებით მინდა დაგიდასტუროთ, რომ არავითარი გამოყვანის მცდელობას არ იყო, ეს იყო მცდელობას ადგილი არ ჰქონდა, ეს იყო თვით ორგანიზებით უმეტესი ნაწილი. ეხლა ის რომ მეწავედი და ვიღაც ჩემიანი გამომყო, ეს სხვა თემა. აი თვით ორგანიზებით თავშეყრილი ადამიანები პროტესტის გამოსახატავად და ეს იყო ზღვა რაოდენობა. მე გახლავართ 30 წელია თითქმის ყველა საპროტესტო აქციის და შეკრების მონაწილე და აი ეს რაოდენობა მე ვფიქრობ იმაზე მეტი იყო. ეხლა მე არ გახლავართ ექსპერტი, თავები გამოვიყვანო, დავითვალო რამდენი იყო, მაგრამ მოცულობით ეს იყო ის რაოდენობა, რასაც 2012 წელში ვიძინა ივანიშვილი, იგივე ჩვენ 2012-13-14 წლებში ქართული ოცნება ახერხებდა. ეხლა რაც შეეხება მიმდინარე პროცესებს, ეს არის ძალიან ძიმე პროცესები. ეხლა თუკი ალბათ იქნება მოსაზრება, რომ იმის თაობაზე, რომ აი საპროტესტო აქციები შეწყდეს, მოხდეს საზოგადოების განეიტრალება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას ეხლა ვერცერთი ოპოზიციური პარტია ვერ მოახერხებს. იმიტომ რომ ადამიანები ისი არიან უკვე мотиვირებული თავიანთი ყოფითი პრობლემებით, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ამათი განეიტრალება და სახლებში შებრუნება არის გამორიცხული. ანუ ხალხის დიდი რაოდენობაა, ხალხის დიდი რაოდენობის პროტესტი არის, ქალბატონო მედი, ამას ამბობთ? კი, რა თქმა უნდა, და მოტივირებული. და სხვათა შორის, მე ხშირად ვაკვირდები ხოლმე ამ მომენტს და ხშირად ვაფასებ იმ განცხადებას, როცა ლაპარაკია, რომ აი თბილისი როდის გამოვა და თბილისი უნდა გამოვიდეს. გამოსული იყო თბილისი. იყო იქ თბილისი, იმიტომ რომ მე თითქმის 48 საათი ვიყავი რუსთაველზე, მთავრობის სახლის წინ და შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ნამდვილად იყო გამოსული თბილისი და მე ვფიქრობ, რომ აი იმ პროცესების შემდეგ, აი რასაც ქვია ის, რომ დაახლოებით აი ამ მოლაპარაკების დასრულების შემდეგ, მე ვფიქრობ, თუკი დადგა უარყოფითი შედეგი და ოპოზიცია და პოზიცია ვერ შევთანხმდით, ეს რაოდენობა გაიზრდება, აუცილებლად გაიზრდება. გასაგებია. ქალბატონ ნანა, მოგცემთ ქალბატონ მედია ისევ საშუალებას. ქალბატონ ნანა, თქვენ როგორ აფასებთ იმ ვითარებას, რაშიც ახლა მთელი ქვეყანა არის, პოლიტიკურ სიტუაციას? მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა დღევანდელი დღე მინდა მიულოცო ყველა ქართველ დედას და უსურო, რომ ისინი ყოფილიყვნენ ბედნიერი დედები თავიანთი შვილების და ეხლა თქვენ დასმულ კითხვას პასუხებ. მე უსმენდი თქვენს წინა სტუმრებს, ქალბატონ მედიასაც და აი ვაი პოლიტიკოსებს, რომლებსაც რატომღაც აწერიათ, რომ ისინი არიან პოლიტიკოსები და ვფიქრობდი, რომ რამდენად შორს არის დღევანდელი პოლიტიკოსების, ესე იგი, აზროვნება იმ საზოგადოების აზროვნებასთან და ნებასურულთან, რომელ ქვეყანაშიც ეს ადამიანები თავს პოლიტიკოსებად მოიაზრებენ. პოლიტიკანებსაც კი ვერ დავარქმევდი მათ, იმიტომ რომ ისინი ისე აცდენილი არიან დროსა და სივრცეში,
ქართულ რეალობას და ქართულ სახელმწიფოს რეალობას, რომ მათი შეფასება მგონია, რომ ეს არის დროის ფუჭად ხარჯვა და კარგვა. უბრალოდ მინდა ვთქვა ის, რომ მათ არ აქვთ გაცნობიერებული და გააზრებული ის, რომ ქართველი ხალხი საკმაოდ სერიოზულად გაიზარდა იმ 30 წლის პოლიტიკურ გაზრდას გულისხმობ, რა თქმა უნდა, პოლიტიკურად საკმაოდ სერიოზულად გაიზარდა იმ 30 წლის განმავლობაში, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, და დღეს უკვე ხალხის მოტყუება, ხალხის გამოტყუება უკვე აღარ ხერხდება და ეს აჩვენა ამის მაგინა ქალბატონანა. რა თქმა უნდა, ატყუებენ კი არა, მხოლოდ ტყუილის მანქანა მუშაობს დღეს ყველაზე სერიოზულად მედია სივრცეშიც და პოლიტიკურ სივრცეშიც, და მე ვფიქრობ, რომ იმ მედია სივრცეს, ვისაც მე ვგულისხმობ, ეს არ არის გაყოფილი პოლიტიკური სივრციდან, ამიტომ ერთიანად შეიძლება მოიაზროს, რომ მხოლოდ ტყუილზე მუშაობს. ესე იგი, მე ესეთი რამ არც ერთ ქვეყანაში და ვერ დამისახელებს თქვენ ვერც ერთ ქვეყანას, სადაც ესეთი რაღაც ხდებოდეს, რომ მედია და პოლიტიკა ერთიანად ქმნიდნენ, აი ამ ოპოზიციის მოთხოვნა, უარგუმენტო არის. თქვენ ასე ფიქრობთ, რომ არჩევნები არ გაყავდა და იგონებს ახლა ოპოზიცია, რასაც თუნდაც ქალბატონ მედია თაობს? ეს მეორე მხარეა, რომ უარგუმენტოა. ეს მეორე მხარეა უარგუმენტო. მე ვიძახი, რომ თვითონ ეს პოლიტიკოსებად, ვისაც თავი მოაქვს და ფიქრობენ, რომ ვართო პოლიტიკოსები, ესენი ვერ იაზრებენ იმას, რომ ქართველმა ხალხმა ზუსტად იცის მათი ადგილი სადაც არის, და ეს 2012 წელს მათ უკვე მიუჩინეს პოლიტიკურ სანაგვეზე ამ ადამიანებს თავისი ადგილი, და დღესაც ისინი რომ პოლიტიკურ სანაგვეზე არიან, აი ქალბატონი საუბრობდა და მინდა ვთქვა, იმ მიტინგებმა და მანიფესტაციებმა აჩვენეს, რომელიც მართლაც გულწრფელად ქართველი ხალხი გამოვიდა, ეს იქნებოდა გავრილოვის შემთხვევა თუ სალარიძის შემთხვევა, როდესაც მართლა აღშფოთდა ხალხი და გამოვიდა, და როგორც კი დაინახეს, რომ იქ იდგა ეს ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, იმავე მომენტში მოხდა ამ ხალხის დაშლა, სახში შესვლა და იმის მერე ისინი იქ აღარ გამოსულან. აი ეს არის ქართველი ხალხის რეაქცია აი ამ ვიგინდარა პოლიტიკოსებზე, რომლებიც მხოლოდ საკუთარი კეთილდღეობის და საკუთარი გამდიდრებისთვის არიან პოლიტიკაში და არანაირად არ აინტერესებთ, რას ფიქრობს ქართველი ხალხი ან რა ჭირდება ქართველ ხალხს. ის ექსპუქტიანი რაღაცა დოკუმენტიც რო ატრიალებენ და აფრიალებენ, ხო? ის რა დანარჩენი რა პუნქტებია, რამდენად ის საზოგადოების ინტერესებზეა გათვლილი, საერთოდ არ აინტერესებთ. ესე იგი, ამათ მაინც აინტერესებთ, რომ თვითონ მოხდნენ სავარძლებზე, სადაც როგორც ჭამდნენ ქვეყანას, ისე შეჭამონ, ისე გაასხვისონ და გაყიდონ ქვეყანა თავის მიწებიანად, თავიანთი ოჯახების და პირადი კეთილდღეობისათვის, და საერთოდ დანარჩენი არაფერი არ აინტერესებთ. აბა ერთი მოთხოვნა მითხარით, რომელიც საზოგადოების ინტერესებზეა მორგებული და აგერ ქალბატონი მედია რო მაშინ გაერთიანებულ ოპოზიციას წარმოადგენს ქალბატონი მედია, რა ასეთი მოთხოვნა, ხო? თუ არის ასეთი მოთხოვნა და შენ პოლიტიკოსი ხარ და გინდა რომ შენ რაღაც შეცვალო ამ ქვეყანაში, კი ბატონო, ნუ თქვი უარი, რაზედაც ხელისუფლება არ მოდის, და თუ რაიმე საზოგადოების ინტერესებით გაქვს იმ 6 პუნქტიან ჩამონათვალში, ის გაუკეთე ხალხს. თუ რამე გაქვს იქ ისეთი, რომელიც ხალხზეა ორიენტირებული, მაგრამ ამათ არაფერი არ აინტერესებს. ეს ქართულმა ხალხმა იცის, ანუ საფრთხეს დღეს ჩვენი ქვეყნისთვის ქართული ხალხის გამოღვიძება, გამოფხიზლება. გასაგებია, ქალბატონანა, მოგცეთ საშუალებას. სადაც საქართველოს ინტერესებია, ეს პრობლემა. ქალბატონ მედია დაუბრუნდები და მე მოგცეთ საშუალებას. ჩვენი პრობლემა დღეს არის. ქალბატონ მედია, ქალბატონანა, სუსმენთ ხო თქვენ? თუნდაც გამს მოგცემთ საშუალებას. თუნდაც დავასრულებთ, თუნდაც დებატში შემოვიდეს ქალბატონი მეჩებს. ან დებატის რეჟიმი არის ეს. ეს დებატის რეჟიმი არის და მე მინდა რომ ქალბატონი მედია წარმოადგენს გაერთიანებულ ოპოზიციას. გაერთიანებულ ოპოზიციას წარმოადგენს ქალბატონი მედია და ის ბრალდებები, რომელიც ახლა თქვენ გააჟღერეთ, რომ ოპოზიციას საერთოდ არ აინტერესებს რა მოთხოვნები აქვს საზოგადოებას, რომ ოპოზიცია ატყუებს დღეს ხალხს და უნდა ქუჩაში ხალხის გამოყვანა, ის მენდა ქალბატონი მედია და ქალბატონი მედია რა პასუხები გაქვს აი ამ განცხადებებზე? არა, არა, ვახო, მე თქვენ დაზუსტეთ, დაზუსტეთ ქალბატონანა. ატყუებს, ცდილობს რომ მოატყუოს, ქართველი ხალხი დღეს მოტყუებული არ არის.
აი ეს არჩევნა არჩევნებმაც და ეს არჩევნა როგორც მე გითხარით საპროტესტო აქცია. გისმეთ ქალბატონებია. არ არის დღეს ქართული ხალხი. გისმეთ ქალბატონებია. ისიც რა უპირველეს ყოვლისა, ეხა მე ვიცი რომ ქალბატონი ნანა ემოციური ადამიანია. ეთერებში საჯარო გამოსვლებში მინახავს ამის თაობაზე, მაგრამ მინდა რამდენიმე მის გამონათქვამს აუცილებლად გავცე. პასუხი ეხლა გაერთიანებული ოპოზიციაში შემავალი პარტიების და ზოგადად პარტიების ლიდერების ვიგინდარა პოლიტიკოსებად მოხსენება ცოტა არ იყოს უხერხულია. ისე როგორც ეხლა მე მიკვირს, რომ აი ქალბატონი ნანა ცნობილია როგორც დისიდენტი. ვიცი რომ მას ის ჩართული იყო ბევრ წინააღმდეგობრივ პროცესებში თავის დროზე და ეხლა ეს საოცარი ცვლილება მეტამორფოზ ასე ვიტყოდი, ნამდვილად მიკვირს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ამ სიძულვილის ენით საუბარი არის ძალიან ცუდი და ძალიან მიუღებელი. სიძულვილის ენით არ უნდა საუბრობდნენ არავინ, ჩემი აზრითაც, არც ხელისუფლების წარმომადგენლები და არც ოპოზიციის და კარგი იქნება თუ ეთერშიც არ იქნება სიძულვილის ენა, დიახ. ვახო, ეს ერთი, მეორე, ეხლა აი შესავალში, აი ყველა დედას რო უსურვა ბედნიერება და საუკეთესო ყველაფერი, ეს არის სურვილის დონეზე. აი არარეალიზებული სურვილის დონეზე, იმიტომ რომ დედა ვერ იქნება ბედნიერი, როდესაც ათასობით ბავშვი შიმშილობს ჩვენს ქვეყანაში. ეს არის ოფიციალური სტატისტიკა და ამ ბავშვებს ხომ დედები ყავთ, არა? ძალიან ძიმია დღეს ჩვენს ქვეყანაში. ანუ არა არის გულწრფელი ქალბატონი ნანა ამაში? აი ეს სურვილი, რომელიც უნდა რომ აი რეალობით რაღაცით შეალამაზოს მხატრულად, ძალიან შორს არის ყველაფერი იმისაგან, რაც უნდა რომ ეხლა ქალბატონ ნანას ჩვენ გვაჩვენოს და აი მე დღეს მაგალითად ძალიან ბევრი მილოცვა მივიღე როგორც დედამ და როგორც ქალმა და გუშინ როგორც იუბილარმა და მათ შორის რამდენიმე თხოვნა იყო, იმიტომ რომ იციან რომ მე გახლავართ მაინც სტატუსი, დღეს მაგ აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრი გახლავართ და რა თქმა უნდა იციან რომ მე არ შევდივარ გარკვეული პოლიტიკური მოსაზრებების გამო უმაღლეს საბჭოში, მაგრამ თვლიან რომ რაღაცი დახმარება შემიძლია. რა თქმა უნდა, აი ეს ვითარება დღეს ქვეყანაში ძალიან ძიმე და ძალიან ცუდი ვითარება და მე მიკვირს ადამიანი, რომელსაც ხასიათში აქვს წინააღმდეგობები და ზოგადად სიმართლეზე და რეალობაზე თვალის გასწორება, ის ვერ ხედავდეს იმ პროცესებს დღეს, რაც დღეს ჩვენს ანუ ქალბატონი ანა ვერ ხედავს სამის და ქალბატონებია. ბატონო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ცუდად, ეხლა როცა ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს, ბატონ გუბას მოიხსენიებთ ვიგინდარა პოლიტიკოსად, ბუნებრივია ჩემზე რაღაც მეტი გაქვს ეხლა ბჭალებში სათქმელი და ალბათ არ კადრულობთ, იმიტომ რომ მეც არანაკლებ ემოციური ადამიანი ვარ თქვენზე და შეიძლება ესეთი ძალიან ცუდი მწარე პასუხი მიიღოთ ამაზე. ხადია, მე გთხოვთ თავშეკავებას, აღიარებას იმისას, რომ ოპოზიცია რასაც ითხოვს, თუ კი ეს არ შედგა. Ну, ახლა ჯერა მე არ ვიცი რა სიტყვის, როგორ წავა საქართველოს ხელისუფალი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი შესაბამის შეხვედრაზე და რა ამბავს ჩაიტანს იქ, სადაც ოპოზიციაც გამოთქვა სხვათა შორის სურვილს, რომ მიიღოს იქ ადგილზე მონაწილეობა ამ მოლაპარაკებაში. მე მგონია, რომ ეს იქნება უკვე კატასტროფა, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრმა უკვე განაცხადა იმის თაობაზე, რომ უპირველესი, რაც გააჩნია მოთხოვნა ოპოზიციას, ეს არის პირველი არჩევნები. Ну, არ ვიცი, ვადამდელი თუ გამბეულები როგორ ერთმევა რა. ქალბატონი ნანაც აცხადებს და ხელისუფლებას ზოგადად, რომ არჩევნები არ გაყალბებულა და რატომ უნდა მოხდეს არჩევნების თავიდან ჩატარება? რა არგუმენტები გაქვთ აი უცხოელ პარტნიორებთან, როდესაც არის ასეთი განცხადებები? ასეთი არგუმენტია.
ათასობით არგუმენტია. ეხლა იყო შემოთავაზება ბუნებრივია, რომ შექმნათ საპარლამენტო კომისიაო, აბა თუ გინახიათ რომელიმე საპარლამენტო კომისიის დასკვნა რეალიზებული, გინახავთ სადმე? გინახავთ სადმე? მე არ მინახავს. ამიტომ იმ ვითარებაში, როდესაც ის დოკუმენტები უკვე გადალაგებული და გადმოლაგებულია ხელისუფლების მიერ, ამ დოკუმენტებზე ეხლა საარჩევნო ადმინისტრაციის და საარჩევნო დოკუმენტაციაზე მაქვს ლაპარაკი, ამის ირგვლი რაიმე კომისიის შექმნა, როგორი დასკვნაც არ უნდა დაიდოს, არის ფუჭი, გამორიცხვი. ქალბატონო ნანა, ქალბატონი მედიაცია, ძალიან უხერხულია. აი ვახო, მინდა იმის თქმა, რომ აი გუძრფელობა მთავრობის, არ ვიცი ახლა, მე ვერ დავიჯერებ იმას, რომ ღარიბაშვილი ისე წავიდა შეხვედრაზე ევროსაბჭოს პრეზიდენტთან, თავმჯდომარესთან, რომ თავის გუნდთან არ გაიარა გარკვეული მოლაპარაკება. მთელ რიგ პოლიტიკურ საკითხებში. გასაგებია, ქალბატონო მედია, ახლა მიშელი გახდათ მომზადებული არეჩვეულებრივი საკითხები, ის რაც ოპოზიციას აწუხებს, წარუდგინა, შეკრებილ ეს. ქალბატონო მედია, ხელი ხმა გაითიშება და დაგიკავშირდება ჩვენი ტექნიკური ჯგუფი და ამიტომ მანამდე ქალბატონ ანასთან გადავალ. ქალბატონო ნანა, თქვენ გესმოდათ ქალბატონო მედიას განცხადებები, რომ არ გინდათ იმის აღიარება, რომ ქვეყანაში არის პრობლემები და არ ხართ გულწრფელი იმაში, რაზეც საუბრობთ. რა მაგალითი შეგიძლიათ თქვენ ახლა აი ღია ეთერში მოიტანოთ იმისა, რომ არის ხალხში ის პროტესტი და ის მუხტი, რომ დღეს რეალურად არ სურთ იმისა, რომ შეიცვალოს? ქალბატონი მედია საუბრობდა იმ რომ მუხტი არსებობს, თქვენ საუბრობთ, რომ არ არსებობს ეს მუხტი. რა არგუმენტი შეგიძლიათ ამის მოიტანოთ თქვენ? ჯერ ერთი მინდა შეუერთდე იმ მოლოცვას ქალბატონ მედიამს დაბადების დღის და ასევე დედის დღის, მაგრამ მინდა ასევე უთხრა, რომ ქალბატონო მედია, მე არავისთან და არასდროს არ შევშინებია და არ მოვრიდები ვარ კვეთრ დაპირისპირებას. ეს ჩემი არჩევანია დღეს, როგორც თქვენ, როგორც ქალბატონს გესაუბრებით, იმიტომ რომ მე საერთოდ არ მახასიათებს, რომ ადამიანებს, რომელსაც შეიძლება რომ დაჩაგრო, გამოიყენო შენი ძალა და შესაძლებლობები და დაჩაგრო პირიქით. მე უპირისპირდებოდი ხოლმე სისტემებს და რეჟიმებს, რომელიც ყოველთვის ვიცოდი, რომ ჩემზე უფრო ძლიერი იყო და ამიტომ უპირისპირდებოდი, თორე ადამიანებს, რომლებსაც არ თვლი, რომ არიან უფრო ძლიერად წარმოდგენილი, ამათ არასოდეს არ უპირისპირდები ძალიან მკვეთრად. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება ემოციებს, დიახ, მე ემოციური ადამიანი ვარ და მინდა გითხრათ, რომ ის, რომ საბჭოთა პერიოდშიც, როგორც დისიდენტმა, ვიარე ციხე-ციხე, ესეც ჩემი ემოცია იყო, ჩემ ხოლმე ჩემი ქვეყნის სასარგებლოდ და არა ჩემ სასარგებლოდ, იმიტომ რომ ვერც ერთ შემთხვევას ჩემი ემოციურობისას თქვენ ვერ მოიტანთ, როდესაც მე პირადად ტალახს მასხავდნენ ის გუნდი, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ და ის ხელისუფლება, რომელიც დღეს არის ქართული ოცნება ერთობლიობაში, სხვათაშორის ტანდემში, და მე ემოციურად მათთვის როდესმე მეპასუხოს. ეს ჩემთვის არანაირი მნიშვნელობის არ არის და მას თვლი, რომ დიახ, ეს ჩემი ბრძოლის. ქალბატონო ნანა, ძალიან ცოტა დრო გვაქვს და არგუმენტები. ასეთი ძალები უნდა მიპირისპირებოდეთ. ამიტომ ეს არ არის. ეხლა მოდით გადავიდეთ არგუმენტებზე. ის რომ პოლიტიკოსებს თმენის ვალდებულება გააჩნიათ და უნდა გააჩნდეთ უფრო სწორედ და ჩემნაირი მოქალაქეების შეფასებები მათ უნდა მიიღონ, როგორც არ უნდა ეუხეშებოდნენ, ეს არის ადამიანის უფლებების ანაბანა და პოლიტიკოსებმა ეს უნდა იცოდნენ, რომ მათ გააჩნიათ თმენის ვალდებულება და საზოგადოებისგან უნდა მოისმინონ ის, რასაც ისინი მათზე ფიქრობენ. დიახ, მე ვფიქრობ, რომ დღეს ოპოზიცია არ არსებობს ამ ქვეყანაში, ეს არის კრიმინალების ჯგუფი, რომლებიც არიან შეიარაღებული ერთადერთი რამით, ეს არის თვითონ რას ნიშნავს ქალბატონო ნანა კრიმინალები? ოპოზიციის წარმომადგენელი ახლა ქალბატონი მე არ ვთვლი, რომ ამ ქვეყანას ოპოზიცია ყავს, თორე ოპოზიცია რო ყავდეს ამ ქვეყანას, მე ამ ქვეყნის ოპოზიციაში ოპოზიციონერებთან ერთად ვიქნებოდი. დღეს ქვეყანაში ოპოზიცია არ არის და მე ვფიქრობ, რომ უნდა შეიქმნას ეს ოპოზიცია, ქვეყანას მართლაც უნდა ყავდეს. ქალბატონო ნანა, მოდი დავაზუსტოთ. ოპოზიცია რომ ის გამითარდეს. შეურაცხყოფას ხო არ ვაყენებ იმ ადამიანებს, ვინც ოპოზიციაშია და აქ ისწავს კრიმინალები არიან. ერთი წუთით, ბახო. დიახ. თუ შეიძლება დავასრულებ. დიახ.
ის თქვენ ძალიან კარგად იცით, რასაც ვაფასებდი მე 9 წლის განმავლობაში, როგორც კრიმინალს და ამას შევწირე ჩემი ცხოვრებაც, ამის დამტკიცებაც, რომ ესენი იყვნენ კრიმინალური ჯგუფი. დღეს ეს კრიმინალური ჯგუფი გაფართოვდა და გავრილოვის ღამეს რო ეძახიან, რომელსაც გავრილოვი იქ საერთოდ არ იყო იმ დღეს, ის იყო თუკი ამერიკაში, ეს იყო შიდა ტერორი და შიდა, ისა რა ქვია, როგორც შეფასდა ამერიკელების მხრიდან და თავდასხმა კონგრესზე, თავდასხმა ისევე უნდა შეფასებულიყო ეს საქართველოსიც, ხო? აბა ვინ იყვნენ თუ არა კრიმინალები, ვინც დაესხა პარლამენტს თავს და ცდილობდა იქ შეღწევას და იყო თუ არა ეს შიდა ტერორი და იყო თუ არა ეს ისა რა ქვია კრიმინალი, რასაც ისინი ჩადიოდნენ. ვერც ერთ შემთხვევას ვერ მოიყვანს. ქალბატონი მედია, ნუ ალბათ არც იცის, მაგრამ რომელიმე საპროტესტო აქცია, სადაც კრიმინალი იყო და სადაც მე მონაწილეობდი, ან და დისიდენტებს, ვისაც მართლაც მოვიაზრებ, დისიდენტებად და განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანებად, ასეთ ღონისძიებებში, რომ პარლამენტში შეჭრილიყვნენ და მე 2003 წელშიდაც მინდა გითხრათ, ქალბატონ მედია, რომ როდესაც შეიჭრა იქ არასამთავრობო ორგანიზაციების სახით დღევანდელი ხელისუფლება და არასამთავრობო ორგანიზაციები კიდე დანარჩენი და შტურმით აიღეს პარლამენტი, მაშინაც ზუსტად ასევე გამოვდიოდი და ვიძახოდი, რომ ეს არის დაუშვებელი და მხოლოდ კონსტიტუციური გზით უნდა მოხდეს ხელისუფლების ცვლილება. აი ეხლა ოპოზიციური უკაცრავად თავდასხმა მოაწყო პარლამენტში. აი ეხლა რომ შეიძლება ოპოზიციური პარტიის, ოპოზიციური პარტიის შენობაში რომ მილეც მოლეწეს ყველაფერი, ამას როგორ უყურებთ? ამას როგორ უყურებთ? რა თქმა უნდა, აი ამას როგორ უყურებთ? გორის ფაქტთან დაკავშირებით საუბრობს ქალბატონი მედია, რომელზეც მოხსნათავდა. ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ხელისუფლებაში ქალბატონო მედია, სვარამიში რო შეიჭრა ხელი. ანუ მელიას დაკავებას გულისხმობს ანუ. არა, მე არ მინდა თქვენი პიროვნული ბიოგრაფია. მე ის რაც ზედაპირზე დევს, იმიტომ რომ თქვენ ეხლა თქვენ გადაცემას ბიოგრაფია არ ასახლებთ ქალბატონო მედია. თქვენ ბიოგრაფიას უძღვით და მოსული არ თქვენ ბიოგრაფიაში არსებული კრიმინალი არის, კრიმინალი არის პარლამენტზე, სასამართლოზე, ხელისუფლებაზე თავდასხმა არის კრიმინალი, კონსტიტუციით არის ეს დასული. სასამართლო იგივე არის. ქალბატონო მედია, ეს არის დროს იყო, ის არის კითხოთ და მერე დაძლევთ დებატებში. და როდესაც ამ კრიმინალებს ჩამდენები დაუშვებელი არიან ამერიკაში 250 ადამიანის განმავლობაში, იმიტომ რომ ისინი დაესხნენ სახელმწიფო შენობას და მათ შორის სენატორი ის ხალხი, რომელიც უკაცრავად ის ადამიანები, რომელსაც ეკრძოდი ჩვენ პოლიტიკოსი, ის გათანაბრებულია ჩვეულებრივ მოქალაქეებში. ყველა უნდა იყოს კანონთან თანასწორი, თანასწორი უნდა იყოს კანონთან, როგორც შეიძლება თავდასხმის მელია იყოს თავისუფლებაში. აი ხალხი, აი ეხლა ეგარაფერს ვერ გავა. ადამიანი იყოს ციხეში, რა შეიძლება ეს? როგორც კანონის წინაშე თანასწორი. ის ხალხი, რომელსაც ეკრძოდით, ამ ხელისუფლებაში არ უნდა დაიჭიროთ. არსად არ შეგვიძლია ბინეს თუ შეიძლება და მე არ მესმის რას ლაპარაკობ ქალბატონო მედია და ოქრაში არის ქალბატონანა მოდი მოკლედ დაიწყო ჩემ დროში ვარ როდესაც ვახო მეტყვის დაასრულო ძალიან მოკლედ და შემცემები ვიცე ქალბატონ მედია საშუალება დაასრულებინე მე ვამბობ რომ კანონის წინაშე ყველა უნდა იყოს თანასწორი კანონს თუ არ გწეს ისეთ რაღაცას არ დაანასავს და ხლა თქვენ არ ჭირდება ეს რომ მოქალაქე რო გინახავთ ამ ამბავს რომ კრიმინალი პოლიციის გენერალი არაფერი არის არჩევნებში ხმას გინახავთ ასე და არ მესმის რას ლაპარაკობ და თუ შეიძლება აუხსენით რომ სამხედრო თუ არ ვისაუბრეთ ვერავინ ქალბატონანა მოუსმინეთ რაი იყო ეს ეკემდებოდა არა ხართ ემოციური ქალბატონი მე თქვენი ემოციები არ მინახავთ და არ
დღეს ვინ არიან პოლიტიკოში, ვინ ძარცვავდა ხალხს? წლების მანძილზე ბანკები და კრედიტები ეთერში. ხალბატონო ნანა, ვისთან უნდა? ხალბატონო ნანა, დებატები. ხალბატონო ნანა, პარტიული სისტემაში, მაგრამ რომელიც იყო პირდაპირ რაღაცა გადაწეული ქვეყნის მანძილზე. ხალბატონო ნანა, და დღეს იმათან გეხართ თქვენ. წარმოუდგენელი ამ რეჟიმში ვერ გავაგრძელებ გადაცემას. და ერთი მითხარი. ცნობულება. ხალბატონანას რეჟისორს ვეკითხები, ხალბატონანას ეს მის თუ არა ჩემი ხმა? ვის უნდა გვენდო სიტყვაზე ამ კრიტიკას? იქნებ გავაგებიდოთ ხალბატონანას, რომ დადონ ერთი დაყალბებულიო და კი ბატონო, რატო არ უნდა ჩატარდო? ხალბატონო, რომელ კრიმინალზე, ოპოზიციის რომელ კრიმინალზე ლაპარაკობთ? კრიმინალებით არის გავსებული თავისუფალი გეკეთებით არის თუ არა კრიმინალი? მამაც ერთი წუთით რა. აკეთ გეკეთებით და მიპასუხეთ პოლიციას თავდასხმა არის თუ არა კრიმინალი? ვახტანგ ხალბატონო ნანა, რა არის თუ არა კრიმინალი? ხალბატონო ნანა, გესმით ჩემი ხმა? ხალბატონო ნანა, სწორად გავაკეთე. ხალბატონო ნანა, გესმით ჩემი ხმა? ჩემი ხმა გესმით? დიახ, მესმის. ძალიან გთხოვთ, იქნებ არ შევაწყვეტინოთ ახლა ხალბატონ ნანა მედიას და მივიღოთ მისი არგუმენტებიც მოვისმინოთ. კი ბატონო, ოღონდაც მე ვერ გავიგე რას ლაპარაკობდა, იმიტომ რომ ორმაში ლაპარაკობდა. მე გახლავართ 2012 წელს ქართული ოცნების დამფუძნებელი. ერთ-ერთი ძალიან მე არ გახლავართ არ ქართული ოცნები და არც ერთი პოლიტიკური პარტიის დეპუტატი, ბატონი ბიძინა ივანიშვილის, რომელმაც აი ველაზე კარგად იცოდა ბიზინა ივანიშვილის პრობლემა, მე რა აჭარაში ვინც არ უკაცრავად ყველაზე კარგად იცოდა შიგა სამზარეულო. მე 2013 წლის ბოლოს დავტოვე ქართული ოცნება, მიუხედავად იმისა მეჭირა ძალიან მაღალი თანამდებობა პარტიული და ვიყავი აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრი. ასე რომ მე თქვენ ახლა ნუ მასწავლით რითი სუნთქავს ქართული ოცნება. რა ხდებოდა შიგა სამზარეულოში და მე მასთან ვაპარავდი მე? მე მიყვარ, მე გადავიდეთ ქართულოცნებაზე. ეხლა თქვენი ბატონო, გიგან გადავიდეთ ქართულო, მე ქართულოცნებაზე არ საუბრობდი ეხლა. მე ოპოზიციაზე ვსაუბრობ. ვის საუბრობ? დაბა გამაგებინეთ ვის ხარეს ხარ? ვის ხარეზე ხარ? სადახარავის წავლებას არ ახერხებ? მე ჩემ აზრს ვაფიქსირებ. მე ვარ ჩემი ხალხის წინაშე და გეუბნებით რომ არ გამოიყენებულ ოპოზიციაში და რაშუაში აქ ქართული ოცნება. კი ბატონო, ვილაპარაკოთ ქართულოცნებაზე. დღეს არ ვიცი უკამიდივარ უხვევდა თქვენ დავალება არ ვილაპარაკოთ რა ვისაუბროთ ქართულოცნებაზე? თქვენ გაქვთ მე ვილაპარაკებით კრიმინალ მე მეყარებს რომლებმაც გაიგეთ ქვეყანა გაქციეს ქვეყანაში მე შემოიყარეს რუსის ჯარი ქვეყანაში. ხალბატონო ნანა, ხალბატონო ნანა, მე შემოვიყარე. ხალბატონო ნანა, დღესაც რუსულ საქმეს. ხალბატონო ნანა, დესტაბილიზაცია. ხალბატონო ნანა, ხალბატონო ნანა, რუსის ჯარი. ხალბატონო ნანა, ჩვენ დაფასაკეთებს. გავრილოვი ჩვენ ჩავს ვით იმსა ოპოზიციამ შემოიყვანა დიახ ნაციონალობა მოძრაობა რომელიც არის კონსტიტუციური მოყოლებები და ოპოზიციური პარტია. ხალბატონო, იმათვა შემოიყვანეს და იმის გამიერა ყველა პარტიაში იაროთ და იქნებ ის რაღაცა შემოიყვანეს მაგათმა დათმეს 22%. ხალბატონო ნანა, სათქმელს ის გამოძებნით ახლა. ასე გოგია მე საკეთებო მაგასაც რომ ეს თქვენი მიმართულება იყო. თუ არა ეს თქვენი მიმართულება იყო. საკეთებენ დღესაც. თქვენი მიმართულება იყო. ის ხაი რუსულ საფასებს აკურებია. ძალიან ძვირფას ადგილა. ხალბატონო ნანა, იქ სიარული და მე
ციხეებში რაღაც საშუამავლო ღონისძიებები იქიარეთ თქვენ. თქვენ არ ვარგიხართ ეთერისთვის. ქალბატონო, რა არ ვარგიხართ ეთერისთვის? შეიძლება რომ გამაგებიათ არის ის ამ ქალბატონის ხმა შეიძლება. როგორ შეიძლება ეს რეები გამოყარეთ, რეები წამოყარეთ? რა საშინელებაა ეს? თქვენ რა გინდათ დებატებში? სირცხვალია ეს უთქვი რა თქვი ის მითხარი მაგრამ უთქვი რა თქვი რა არასწორი რა ხომაქ რაღაცი ზიმი არასწორი რა მოხვიდეთ რა რაღაცაში რა არის თუ არა კრიმინალი პოლიციაზე თავდასხმა და არ საზოგადოება ხომ გეკითხა არის თუ არა კრიმინალი პარლამენტზე თავდასხმა და არ პასუხობ გეკითხებით ელემენტარულ კითხვებზე პასუხს არ იძლევა ესე იგი ვერ გავიგეთ თქვენ რაგნებავთ თქვენ გინდათ რომ არავინ არ შეგედაოთ და რასაც ლაპარაკობთ ის მივიღოთ როგორც აბსოლუტური შმარიტება. გეკითხებით, არის თუ არა კრიმინალი პოლიციაზე თავდასხმა? ვილაპარაკობსო. გეკითხებით, არის თუ არა კრიმინალი პოლიციაზე თავდასხმა? მე ყველაფერი მითხარით, ამხო არა. სინდისერების ვითარებაში ვერაფერზე თავდასხმა, არის თუ არა კრიმინალი? გეკითხებით, პასუხი. ძველი ხელისუფლების გამაგებინეთ, რასაც გეკითხებით, პასუხი გამეცი და მე ვიდაოთ. კრიმინალი არის თუ არა პოლიციაზე თავდასხმა? გეკითხები. კრიმინალი არის თუ არა პარლამენტზე თავდასხმაო? ქალბატონო მედია, კრიმინალი არის თუ არა პარლამენტზე? მე გეკითხები, არის თუ არა კრიმინალი? მეტი არაფერი. ხო, პარლამენტზე თავდასხმა არის თუ არა კრიმინალი? პოლიციაზე თავდასხმა, შლემების წარსმელა, ფარების წარსმელა, ბრბოში შეკრება არის თუ არა კრიმინალი? გომურს თვალი რო გამოთხარეს, გეკითხები, გამეცით ახო არა, მეტი არაფერი არ მაინტერესებს. მისრათ ეს ქონდა? მე გეკითხებით, ეს არის თუ არა კრიმინალი? არა, და ვისაუბრო და არ გეკითხებით. გეკითხებით პოლიციაზე თავდასხმა? არა, არის ეს თავდასხმა. შრემების წარტმევა, ფარების წარტმევა, ბრბოში შეთრევა და ცემა არის თუ არა პოლიციაზე? არ ყოფილა ქალბატონა ესო. გამაგებინეთ, კაცო. არ ყოფილა ესო, გეუბნება. წარტმევა. ხო, არ ყოფილა, არა, არის თუ არა კრიმინალი? ხო, და კადრები უნდა თუ მაშინ და კადრები გაუშვით, ვახო და აჩვენეთ. გასაგებია. რა კადრები აჩვენეთ კადრები მაშინ. და იქვით და თუ ესენი ჩადიან კრიმინალებს, არ არის ან კრიმინალები? ქალბატონა, ქალბატონობებია. ქალბატონა, ქალბატონობებია. ჯანდაბა, რა ჯანდაბა ესა? ქალბატონა კრიმინალი დესტაბილიზაციაზე ორიენტირებული ხალხი. ქალბატონო ნანა, ქალბატონო ნანა. რუსეთის სამსახურში, რუსეთის სამსახურების დავალებით კრიმინალი კაცო 700 მილიონი მაკურებელი საერთოდ ვერაფერს ვერ გაიგებს ამ განაცემებში. რუსეთს ჩააბარა მთელი ტერიტორიები. რუსეთს ჩააბარა მთელი. ქალბატონო ნანა, თემიდან თემაზე გადავდივართ ისე რომ ვერ ვახერხებ თქვენს დასწრას. რუსეთის საქმეს აიან დაკვეთას აკეთებთ, ოღონდ რუსეთის საქმეს აკეთებთ ეს დასავლეთის იმიჯით, რა. ქალბატონო ნანა, იმიჯით. ქალბატონო ნანა, დასავლური იმიჯით შეფუთული რუსულის საქმეს აკეთებთ. რამდენიმე შეკითხვის დასმა მინდობდა, თუმცა სამწუხაროდ, სამწუხაროდ ვერ მოვახერხე, ხე უნდა ვაღიარო ამ გადაცემაში რესპონდენტები. იმიტომ რომ არის მუდა ოხმაში ლაპარაკა ქალბატონო. ქალბატონო ნანა, ჩემ დროში რატო ლაპარაკობთ არის? მოკლედ ორივე სტუმარს უნდა დავემშვიდობო, იძულებული ვარ და შევწყვიტოთ ჩვენი პირდაპირი ეთერი. მოკლედ ასეთი იყო დღეს ვახო ხუზმიაშვილის თავისუფალი სივრცე. ერთმანეთს შეხვდებით უკვე ორშაბათ საღამოს 9:00-ზე. მშვიდობიან ღამეს გისურვოთ, გაგზავნებოდეთ.